საგანგებო რეჟიმში მუშაობს ყველა 24 საათიან რეჟიმია გახსნილია ცხელი ხაზი მიმდინარეობს სამუშაოები სამაშველო ამოტუბუთი და ასე შემდეგ ნუ ვცდილობთ რომ ლიკვიდაცია მოხდეს ასრაფად და ყველაზე მძიმე მდგომარეობა აქ არის ვერეს ხეობაში და მოკლედ ალბათ შესაბამისი ორგანოები დაადგენენ რამე აიყო მიზეზი თუმცა აი ხლა ვერ შემიძლია აქ თქვენ თქვათ რომ არ შეიძლება მდინარემ გაიაროს მილში რა და თავის დროზე ალბათ დიდი შეცდომაა დაშვებული თუმცა მაინც არ დავასწრებ მოვლენებს და ალბათ ექსპერტიზა დაადგენს ამ საკითხს